მე და მაიას საფრანგეთში გვყავს საერთო ნათესავის ცოლი ბიცოლა სუსანა. სომხის ქალია, სხვათა შორის. ხო და ეს ჩვენი სუსანა არის ძალიან გაჭრილი და გავარდნილი, მდიდარ ოჯახებთან მეგობრობს იქა, საფრანგეთში. პარიზში ცხოვრობს, არც მეტი, არც ნაკლები. 3 წელი არ მინახავს. სულ არ ვიცოდი სად იყო, ახლა აღმოჩნდა რომ პარიზშია. და ნახეთ, ერთი რომ ნახა ჩვენი ამბავი და დაინტერესება რა სერვიზები გამოგვიგზავნა. 18 ცალი სერვიზი გამოგვიგზავნა პარიზიდან. აგერ როგორი იებიანი იისფერი ასტრები გავაკეთე ნახე. აი ეხლა ამას მოვრთავ. გავალამაზებ აქაურობას და კიდევ უფრო ლამაზად გამოჩნდება ჩვენი ნახე როგორი ასტრებია. მაია გვაჩვენე რამე. მე გადარეული ვარ ისე მომწონს. ძალიან მოსაწონია. 24 კაცზეა რა? 24 კაცზეა არის საფრანგეთის ლიმოჟი. ნახე როგორია. სამეფო ჭურჭელი. და ყველა დიდ ოჯახს აუცილებლად ქონდა თავისი შეკვეთა. სპეცშეკვეთა. რა ვიცი, სუსამ თქვა რომ მე გამევიტანე ისეთი ოჯახებიდან გამევიტანე თქვენ რომ არ დაგესიზმრებათ. კი, ნამდვილად. მოკლედ 18 სასწაული ერთი მეორეზე ლამაზი სერვიზი გვაქვს გასაყიდი. აგერ დევს ლინკი, სად უნდა მოგვწეროთ ფასებზე, ზომებზე, წონებზე, მაიას როგორ უნდა დაუკავშირდეთ. აგერ გვაქვს გაფურჩქნილი, მობრძანდით, აარჩიეთ ერთი მეორეზე სასწაული სერვიზები გვაქვს. რა ვიცი ახლა ვიღას უნდა სერვიზი, საქართველო ოჯახებში სუფრები აღარ იშლება და. ხო, მაგრამ ბრუნდება ისევ ეს ტრადიცია აუცილებლად. მართლა? ასე ფიქრობ? კი. და საჩუქრებად, ამაზე ძვირფასი რა უნდა? ნახე როგორებია, ყველაფერი გადაივსო. შეხედე როგორებია. აგერ მეორე, ნახე როგორია. აქაც მე მგონი მეტია 24-ზე, რა ვიცი რამდენია. ამას გადარჩევა და გადანაწილება უნდა მაია. ნახე აქითაც რა ამბავია. ნათი ამის ფორმებს უყურებ ეხლა წე. ამას შეხედე. ეს მხოლოდ საფრანგეთში შეუძლია გააკეთოს. შეეძლო. ახლა კიდე შეუძლია, რა ვიცი მე. ეს ნახე რამე სინაზე და რა ლამაზია. იმედია მეც მერგება რამდენიმე, შენ ხომ იცი მე ცალ თეფშები რომ მინდა. კი, გადავარჩევ. მაია რომ გადაარჩევ, ძალიან იმედი მაქვს რომ რაღაცა მეც შემხვდება. ბიცოლა, შენ ყოფილხარ ქალი. რა ნახა თვალმა? სულ არ ვიცოდი სად იყავი, ნახე რამდენი გამოგზავნა. გამოხედე ერთი აქეთ, ყველგან აწყვიე. მაია, შეხედე ნახე. ნათი ეს ვარდების ნახე საოცრება. აგერ ნახე რამდენი, აქა ყველა მაგიდა არ დარჩა, ყველგან აწყვიე. აი 3 წელი სა იყო დაკარგული, რატომ არ ჩანდა? შეხედე რა ფერები გამოგზავნა. ჯიში, შობა მაინც მისა. ეს იცით რა არის? ფუნჯით მიყვანდა, ნახეთ ხელით. ფუნჯითაა ნახატი გადავირიე, შეხედე. და როგორი შერეული ნახე რამდენია. ყველა მაგიდაზე აწყვიე. ნათი ის იებით ნახე რა სილამაზეა ის იქით. ეს იებიანი ნახე. ამან თლად გადამრია. სუსანა, შენ ყოფილხარ, სუსი, შენ ყოფილხარ, ვინც ყოფილხარ. მე ამის ფორმაზე ეს არ მაქვს ნანახი, შეხე, ამას უყურებ ეხლა. არ მაქვს ახლა ოთხკუთხა თეფში ნანახი მაქვს. ძალიან, მე არ მინახია ჩვენ სერვიზებს ეს არ მოყოლია. ამის უპოვნიკებს შეხედე რა ფერი ჯამები ახლავს. რამის სილამაზეა ნახე. და ის ფეხიანები ნახე. ხო, ეს გასარეცხია თუ არა, ნახე რა გამოვა მისგან. ან რა ფერ შეფუთა, ან ამდენ ყუთებში რა ფერ ჩააწყო. მე რას გვიგზავნის ის ნახეთ თქვენ, ის არ იცით. შემიყვარდა თავიდან სუსანა. გაბრაზებული ვიყავი, ბებია ჩემს აწყენია მაგან. და ნაწყენი ვიყავი. ახლა შემომიბრუნდა გული. რა დრო დადგა მაია, აქედან იქით მიქონდა მაგას კუზნეცოვები. ეხლა აქეთ. იმ ფერი ოხერი იყო, აქედან ტვირთავდა კუზნეცოვები იმ გაჭირვებულ დროში კაპიკებად ყიდულობდა და აგზავნიდა ევროპაში მიქონდა. კუზნეცოვის ისტორია დამთავრებული. ევროპაში მიქონდა კუზნეცოვები და ახლა ეტყობა იგრძნო, გუმანი. და ახლა აქით აგზავნის. ამას ქვია კუდიანობა. სუსანა კი მიყვარხარ, მაგრამ კუდიანი ხარ. კუზნეცოვები აგერ. კუზნეცოვები აგერ მოიკითხია კედელზე. შეგვპირდა კიდე თქვენ გაყიდეთ და კიდე გამოგიგზავნითო. უკვე დარბის ახლა. ველოდებით ჩვენ უკვე ერთ შეკვეთას. ვაიმე დედა. ამას შეხედე რა სილამაზე. იცი რა, ამდენ ნაჭრიანი სერვიზები არც მინახავს მაინც. ნათი ნახე რა სინარე, ამაზე ვგიჟდე, ამას უყურებ. შეხედე, ღიღილოები. ლურჯი ღიღილოები. რა სილამაზეა. ამდენ ნაწილიანი სერვიზები მაია არც მაქვს ნანახი. იმიტომ რომ ეს იკეთებოდა ოჯახებისთვის. სასახლეებისთვის. სასახლეებისთვის იკეთებოდა სპეციალური შეკვეთით. სადილებისთვის. ეს არ არის მასიური წარმოების სერვიზები. ეს დასარეცხი და დასაბჟღვიანებელია ყველაფერი.. ეს ჩემია, არა გერიოს, ეს ჩემი კუზნეცოვებია, ნახე რა ფერები ვიყიდე, რა ლამაზია. ეს ლურჯები მიყვარს. რა კაია ნახე. ეს ფშავხიძე ვიყიდე გუშინ წინ. ძალიან ლამაზია. მოკლედ სერვიზების შეძენა თუ მოგინდებათ, ნუ მოგერიდებათ, მოგვწერეთ, მობრძანდით, აარჩიეთ. მე დაგვხვდებით. მაია აგერა, მე მივდივარ ამ ცალია. სულ კარგად იყავით. კარგი. შეხვედრამდე.